Avrupa Maksimumi. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა თაობა მაქსიმუმი, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში გავგაცნობთ 17 წლის ახალგაზრდას სოფელ საყუნეთიდან, რომელიც წერს ლექსებს და ძალიან მალე მისი ლექსების კრებულიც კი გამოიცემა. თავის სამომავლო გეგმებზე და ლექსების შესახებ გვიამბობს თავად ჩვენი სტუმარი ქრისტო ხაჩიძე, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიაშია და თავის საქმიანობის შესახებ მოგვიყვება. მოგესალმები, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე დასაწყისში, გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ შენ ლექსების კრებულის გამოცემისათვის ემზადები, რო გითხრა რამდენიმე სიტყვით, ეს რა კრებულია, როდის გამოიცემა და რა ეტაპზეა ახლა? ჩემი ლექსების კრებული ალბათ ამთვის ბოლოს გამოიცემა, როგორც მითხეს, და ამ ლექსებს აფინანსებს თვითონ გამგეობა, ახალციხის გამგეობა. ახალციხის გამგეობა გეხმარება იმაში, რომ ლექსები კულტურის სახლი და წიგს ქვია ნორჩი პოეტები. და ახლობით 30 ლექსი იქნება ჩემი შესონა. ზედ რა თემატიკაზეა შენ ლექსები, რომელსაც უკვე საზოგადოება გაიცნობს ძალიან მაგარი გაფრთხილების. თემატიკა, რა ვიცი, თითქმის ყველანაირია, სამშობლოზეც, სიყვარულზეც, მეგობრობაზეც, ანუ ერთი მიმართულებით აურწყენო. რაზეც მოდის მუზა, ის იმის მიხედვით წერ ლექსებს. ძალიან კარგი. რომ გაიხსენო პირველად რომელ ასაკში, რა ასაკის აიყავი რომ დაწერე ლექსი და თუ გახსოვს ის პირველი ლექსი, რომელიც დაწერე? პირველი ლექსი ნამდვილად არ მახსოვს რა დავწერე, მაგრამ დაახლოებით 12-13 წლის ვიქნებოდი, როდესაც ლექსების წერა დავიწყე. ლექსების წერა შემიყვარდა, იმიტომ რომ ანუ ლიტერატურა მიყვარდა საერთოდ ბავშვობიდან, მაგრამ თანამედროვე პოეტებმა იმოქმედეს ჩემზე უფრო, რომ უსმენდი, ხშირად დავდიოდი პოეზიის საღამოებზე და აქედან შევისის ხორცე პოეზია. თანამედროვე და არა მარტო თანამედროვე, ყველაზე შესაყვარელი პოეტი რომელია მათი ლექსები? ლადუასათიანი მაგალითად. თანამედროვეებიდან გამოვარჩევდი გენერი დოლიძეს და თემურ ელიავას, იმიტომ რომ განსხვავებული პოეზია, მათი პოეზია. საინტერესოა მათი პოეზია, მიუთუმეტეს თუ გიყვარს, თუ აისახება, თუ ახდენს გავლენას შენს ლექსებზე, თუ ბაძა ანუ ზემოქმედების ქვეშ არა ვარ, ანუ ვცდილობ რომ არ ვიყო საერთოდ, იმიტომ რომ ეს მე არ გამოდის ისეთი ლექსები, როგორიც უნდა იყოს, ანუ უნდა შექმნა შენი საკუთარი, შენი სტილი უნდა ქონდეს და არავის არ უნდა მიბაძო. თუ გაქვს, ანუ როგორც ახსენე, რომ კრებულში სხვადასხვა მიმართულებით ყველა თემატიკაზე ერთად, ზოგადად ყველა თემატიკაზე წერ ლექსებს, თუ რომელიმე ერთი კონკრეტული მიმართულება გაქვს არჩეული? არა, ერთი კონკრეტული მიმართულება არ მაქვს არჩეული, წერ ყველაფერზე, ანუ რაზეც, რასაც გრძნობ, რასაც განვიცდი, თითქმის ყველაფერზე. ვინ არიან შენი კრიტიკოსები ხოლმე, ვის აკითხავ პირველად ლექსს, როცა წერ? ჩემ ლექსებს ვაკითხებ თითქმის ყველას, მეგობრებს, ოჯახის წევრებს, თანამედროვე პოეტებსაც, ასევე პოეზიის საღამოზე ვინც მისმენს კიდე აიმათ. იცნობ ხო თანამედროვე პოეტებსაც, გაქვთ მათთან კონტაქტი და ისინი გეხმარებიან, ასე ვთქვათ, შენი შემოქმედებაში. და რას გეუბნებიან, რამდენად უკვე, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ შენ ხარ უკვე პოეტი და შეგიძლია ამ ლექსების წერა? ანუ მე პოზიცია როგორია შენ? კი ბატონო, ანუ მათი ოხრიდან მოდის, რომ ჩევები, რაც კარგია, იმიტომ რომ არ ვარ მე ჯერ პოეტი, მე ვარ დამწყები პოეტი, ანუ განვითარების ეტაპზე ვარ და ანუ მათგან მოდის, რომ ჩევა თუ როგორ ნაუწერო და მიჩემენ, ასე თქვათ, ანუ კრიტიკას არ მიკეთებენ, უბრალოდ ბიძგს მაძლევენ, საით უნდა წავიდე. შენი მშობლების და ოჯახის წევრების დამოკიდებულება როგორია შენს, ამასე ვთქვათ, საქმიანობაზე? პირველად რომ ლექსი დავწერე, გაუკვირდათ, იმიტომ რომ არავინ არ ელოდებოდა ჩემ გალექს, და შემდეგ და შემდეგ უკვე პირიქით დადებითი განწყობა წამოვიდა მათი მხრიდან. რამდენი ლექსი გაქვს დაწერილი დაახლოებით? ანუ 100-ზე მეტი მაინც მექნება, ეს დათვლილი არ მაქვს. ბევრი არ. თუ შეგიძლია რომელიმე შენი ყველაზე საყვარელი განსაკუთრებული ლექსი გამოარჩიო და თუ შეგიძლია რომ წაგვეკითხო ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, წაგვეკითხო შენი შემოქმედებიდან ერთი ლექსი. ეს ლექსი არ არის ჩემთვის ყველაზე გამორჩეული და საყვარელი ლექსი, მაგრამ გამოარჩევ იმით, რომ ამ ლექსს მოყვა ცოტა სხვადასხვა შეფასება. ეს ლექსი ეძღვნება ქალს, ანუ
ზოგი ფიქრობს, რომ ეს არის საყვედური ქალის მიმართ და ზოგი ფიქრობს, რომ კომპლიმენტია. და შენ რატო დაწერე, რა იყო შენი შთაგონების წყარო ამ ფოტოზე რომ დაწერე და შემდეგ ის ლექსიც მოვიკითხე, რომელსაც წაგვიკითხე, რომელსაც ესეთი რა დამოკიდებულება თუ არა ერთგვარი აზრი მოყვა. ანუ ამ ლექსში არის როგორც ანდურავი, ასევე კომპლიმენტი, ეს არის ორივე. და ანუ რაც ამ ლექსია, ეს ყველა იტყვის რა თვითონ ლექსი, რაზეც არის ეს ლექსი. და ეს თქვაც მინდა. კარგით. ყველაფერი შეუძლია მშვენიერ და ლამაზ ქალს. ბოროტებას გაგიკეთებს არელოდო მისგან კარგს, ლამაზია. სათუთია მშვენიერი ნამდვილად ქალი, რადგან ლამაზია, კაცსა ტყვებს ადვილად. ედემის ბაღში ვიყავით, იქაც არ გაგვახარა. ჩვენი ოქრო საწმისი მაინც სხვას გაატანა, მიზოგინი არა ვარ, მაგრამ ქალიც ბიერობს, მოგატყუებს, გიღალატებს, თუმცა ისე პირფერობს და გაჯერებს. უცხო რამის, რომ თვალით არ გინახავს, ვიცი არ მიერთგულებს, გრძნობას არ შემინახავს და თუ გამოცდილი ხარ. ტყუილებშიც დაიჭერ, მაგრამ ქალის მშვენება მაინც თვითონ დაგიჭერს, თითქოს ბრალი აროძღვის დამნაშავე არ არის. ერთი რჩევა შემომჩა, ქალს არენდოთ არავინ. ყველაფერი შეუძლია მშვენიერ და ლამაზ ქალს. ბოროტებას გაგიკეთებს არელოდო მისგან კარგს. ეს ლექსი თუ შევიდა კრებულში, რომელიც სულ მალე გამოიცემა? გონის შესულია, თუ არ ვცდები, იმიტომ რომ ეს ჩვენ გავგზავნეთ ლექსები, მაგრამ ეს ლექსები თვითონ ამოარჩიეს. აა, თვითონ უნდა შეერჩიეთ, ხო? და დაახლოებით შენ რამდენი ლექსი გაგზავნე? 30, როგორც საღამოში ვთქვი. 30 გავგზავნეთ და ანუ 5 ლექსი არის ბიჭდება მარტო როგორ. ანუ როდესაც გამოიცემა კრებული, მაშინ ნახავთ უკვე რამდენი და რომელი ლექსები იქნება. საინტერესოა ქრისტო, გარემო თუ ახდენს მაზე, ასე ვთქვათ, გავლენას შენ რომ დაწერო ლექსი, მუზა როდის რა პერიოდში წერ ყველაზე მეტად, თუ ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა? ანუ პერიოდს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ გარემოც სხვადასხვა, ანუ ერთი გარემო არ არის მაგალითად, მაგრამ ანუ საკმაოდ ხშირად წერ ღამით. რატო ღამე? ღამე უფრო სიწყნარეა, სიმფიდეა. ხო, არ ვიცი, აივანზე წერ ხოლმე, როდესაც კარგი ამინდია. ასევე წერ ხოლმე ბუნებაშიც, სკოლაშიც დამიწერია გაკვეთილზე, ორჯერ ვარ უსვენი გაკვეთილს. რავი, ძალიან ბევრგან დამიწერია, ეს ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ესე მარტო ღამით წერ თქვა, თან მარტო ბუნებაში არა. როცა მუზა მოდის, როცა შთაგონება მოდის, ან იმაში წერ. ყველაზე ხშირად ხოლმე რა არის შენი შთაგონების წყარო? მაგალითად თქვი რომ სადაც ხარ იქ თუ მოვიდა მუზა დაწერ, მაგრამ ბუნებაში თუ ხარ ბუნებაზე უნდა დაწერო აუცილებლად, თუ შეიძლება სხვა რამეზეც დაწერო? ამ საღამე, საღამოზე უნდა დაწერო, თუ ძირითადად რა არის შენი შთაგონება? ანუ როცა ბუნებაში ხარ, უმეტესწილად რა თქმა უნდა ბუნებაზე წერ, იქ რაღაც მოგეწონება თქვა, ან ჩანჩქერი, ან რამე თუნდაც. მაგრამ ღამით, ღამეზეც მაქვს ლექსი, მაგრამ ღამით უფრო სხვადასხვა თემაზე წერ, სამშობლოზე წერ, სიყვარულზე წერ, დედაზეც მაქვს დაწერილი ღამით ლექსი. რავი, ღამეზე თუ გაქვს ლექსი? კი, ღამეზეც მაქვს ლექსი დაწერილი. ძალიან კარგი. წელს დაამთავრე, ხო, სკოლა, შენ 12 კლასი, შენი მომავალი პროფესია რა იქნება? მე ძალიან მინდა, კი, არჩეული მაქვს, ენერგეტიკული მინდა, ანუ ენერგეტიკულზე ვაბარებ, თუ ჩავაბარე, და მინდა კიდე ასევე მათემატიკურს, აი გორისაგანი მაქვს არჩეული. ლექსების წერა და ენერგეტიკა განსხვავებული სფერო, რატომ აირჩიე? ანუ ხო, ეს ანუ ენერგეტიკული უფრო ავირჩიე, იმიტომ რომ ოჯახის გავლენა იყო უფრო რა. ოჯახის რატო? ვინმე ყავს ენერგეტიკოსი ოჯახში? კი, ჩემი ძმა ენერგეტიკოსია, მამაჩი მათემატიკას ასწავლის. სულ ისეთ გარემოში მიწედა ხოლმე ყოფნა, ჩვენს დაყვებოდი ხოლმე სამსახურში, ასე მამაჩემს, და ანუ ამანი მოქმედა უფრო რა და მომეწონა ეს პროფესია. რაც შეეხება ლექსების წერად, რამდენად სერიოზულად ფიქრობ მომავალშიც ამ ასე ვთქვა საყვარელი საქმიანობის გაგრძელებას და ლექსების წერას? ანუ ლექსების წერა, ამას არც უნდა ფიქრი, იმიტომ რომ ლექსებს დავწერ მაგას. ხო, მაგრამ შეიძლება ისეთი პროფესია გქონდეს, აირჩიო და ისეთი გრაფიკი გქონდეს, რომ უბრალოდ დრო არ გქონდეს, მაგრამ შენ თუ უკვე ამაზე სერიოზულად ფიქრობ, გამონახო კიდეც დრო. ანუ დრო შეიძლება იყოს პრობლემა, მაგრამ მაინც დავწერ. ანუ არ იქნება მთლად ის, რომ ლექსი არ დავწერო. რავი, არ ამგონია, რომ ლექს საერთოდესმა შევეშა პოეზიას, თქვათ. კრებულის გამოცემის კიდევ სურვილი თუ გაქვს? და ამ კუთხით რა არის შენი ყველაზე დიდი სურვილი და ოცნება?
ანუ თუ ისე გავაგრძელე როგორც ახლა, ანუ ხშირად წერ ლექსებს, ანუ და მიგროვდება ბევრი ლექსები, რა თქმა უნდა, მე გაქვს სურვილი რომ გამოვცე კიდე კრებული, მაგრამ ნუ კარგი იქნება ეს, მე მგონი, ხო? პოეზიის საღამოებზე აღნიშნე რომ იღებდი მონაწილეობას, კონკურსებში თუ მიიღია მონაწილეობა ლექსები? კი, კონკურსებში მიიღია მონაწილეობა გალაქტიონობაზე, ასევე შოთა რუსთაველის ის გასულ წელს კონკურსი ვარძიაში. პოეზიის უფრო ფესტივალებზეც ვიღებ ხოლმე მონაწილეობას და პოეზიის საღამოებზე, რა თქმა უნდა. გალაქტიონობა სადღაც კონკურსი იყო თუ უბრალოდ საღამო ან რაიმე? გალაქტიონობა იყო, ფესტივალი იყო, ოღონდ კონკურსი სახე ქონდა. ოღონდ არ იყო მარტო ლექსების ხრივ, იქ იყო სიმღერა, გალაქტიონის სიმღერა, ლექსონა გემღერა, დაგეხატა მის რომელიმე ლექსი, ანუ არ იყო მარტო პოეზია. ძალიან კარგი. აი შენ თუნდაც შენიდან გამომდინარე, შენ როგორ ფიქრობ ახალგაზრდა თუნდაც დამწყებ, ასე ვთქვათ, პოეტებს ან იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს ლექსი, უბრალოდ წერენ ლექსებს და ახლა იწყებენ ჯერ კიდევ ყველაფერს, რამდენად აქვთ შესაძლებლობა ჩვენთან, თუნდაც ჩვენს რეგიონში, იმისათვის რომ თავიანთი შემოქმედება გააცნონ მსმენელს, მოასმენინონ მაყურებელს? ანუ ეს არის დამოკიდებული უფრო თვითონ, ანუ ვინც ლექსებს წერს, ან მოსწონს პოეზია და იწყებს ლექსების წერას, მაგრამ დიდი გავლენა ასევე საზოგადოებაზე. თუ მაგალითად მოუწონებიან რომ კარგი ლექსია, ვთქვათ, მეგობრები ან ოჯახის წევრები და თვითონაც ამით ყმაყოფილი იქნება, თვითონ უნდა მოაწყოს პოეზიის საღამოები, თუნდაც სკოლაში, თავის კლასთან, ან თუნდაც მივიდეს ბიბლიოთეკაში, ქალაქის ბიბლიოთეკაში და იქ ითხოვოს. ეს უფრო სტიმულს აძლევს, ხო? კი, კი, ანუ უფრო თვითონ უნდა მოინდომოს, იმდენი ხელ შეწყვა არ არის მაინდა მაინც, რომ ვინმე და შენ საინტერესოა, ცოტა წეღანაც ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, ამაზე. შენ ყველაზე დიდ სტიმულს ვინ გაძლევს, ვისი შეფასება გაძლევს? ანუ მე როდესაც ლექსი დავწერე, ჩემი ლექსი დავაკითხე დამწყებ პოეტს, ასპინძელი პოეტია გივინემსაძე, ანუ საკმაოდ ცნობილი ახალციხეში და ასპინძაშის, და მას დავყავდი ხოლმე პოეზიის საღამოებზე, უფრო მან მოცაბეთკი და შემდეგ უკვე ჩემის გავაკეთე ყველაფერი. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებ და იმედი გვაქვს რომ მალე ვიხილავთ შენს, ასე ვთქვათ, კრებულს, რომელიც უკვე ემზადება გამოსაცემად. დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, იმიტომ რომ ჩვენი საეთერო დროც იწურება, ქრისტო, და მინდა რომ ბოლოს კიდევ ერთი შენი რომელიმე ლექსი რომ წაგვიკითხო და შენი ლექსის ფონზე რომ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. კარგით. საფლავთან ტირის მოხუცი, ასე 80 წლის არის. გული მეტკინა დამეწვა, მაინტერესებს ვინ არის, მივედი, მიუყურადე სატრფოს წინ, სიკვდილს ლამობდა, ეფერებოდა საფლავს და ჩურჩულით ამას ამბობდა. მახსოვს, ჭაბუკი ვიყავი, იმ დროს მეახლაც ვემადლი, მეც დავბერდი და დაბერდა ჩემი ცხოვრების ხომალდი. მახსოვს გაზაფხულს ხეებზე, ყვავილს გათრობდი ფოთოლი, ახლა კი შემოდგომა და მარტო გდივარ ობოლი. გეფერებოდი ლამაზო, ვნება გაჩუქე იმ დილით, ახლა კი ვდგავარ უშენო დუღონო სასო მიხდილი. სანამ ოკდები შენ ჩემთვის, იქნები სხიმ ჩაუმქრალი და მუდამ ამას ვიძახდი, სულ მიყარება ის ქალი. საღამოს შენით ვიძინებ, შენით ვიღვიძებ ალიონს, ნეტავ სიკვდილი მოვიდეს და ჩემი სულიც დალიოს. ეს თქვა და სული დალია სიკვდილს, გრძნობები მოწმენც, მოხუცი მასთან წავიდა, მე კი ვიდექი მოწმედ. მადლობა. მადლობა ქრისტო, წარმატებებს გისურვებ. მე ჩემს მენესა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ახალგაზრდა 17 წლის საყუნეთელი ახალგაზრდა იყო ქრისტო ხაჩიძე, ჩვენი სტუმარი, რომელიც წერს ლექსს, ემზადება კრებულის გამოსაცემად და როგორც თავად აღნიშნა, სამომავლოდ გეგმები აქვს, რომ გააგრძელოს კიდევ ლექსების წერა და უფრო სერიოზულად მიუდგეს ამ საქმიანობას. მადლობა, ჩვენ მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალი სტუმრით. ნახვამდის.